ლარის კურსი თითქმის 2 თეთრით დაეცა. სავალუტო პუნქტებში დოლარის ფასი უკვე 2 ლარსა და 46 თეთრს აღწევს. Ორი ინციდენტი და 11 დაშავებული სოფელ ზვარეში. დასაქმებულები დამსაქმებლებს ცემაში ადანაშაულებენ. კომპანიის მენეჯმენტმა ჩათვალა, რომ ამ ადამიანებმა მოპარეს სოფლის ცხოველება, მოპარეს შეშალა. ხანძრის გამო ვარძიაში სარეაბილიტაციო სამუშაოები ხვალიდან დაიწყება. რაზომების მიღება იგეგმება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე. Კვლევის საგანგაშო შედეგი გაროს ბავშთა ფონდის დასკვნით ჰაერის დაბინძურების გამო მსოფლიოში ყოველწლიურად 600,000-მდე მცირეწლოვანი იღუპება. ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით გაცოცხლებული მე-16 საუკუნის პირველი ნახევარი. გააგრძელეს საქართველოს ისტორია საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ახალი სეზონით ბრუნდება. Сагамам шинобиса თქვენ უყურებთ მოამბეს 20-ზე დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Თითქმის 2-თეთრიანი ვარდნა ბოლო 24 საათში ეროვნული ვალუტა 2-ნახევრიან ნიშნულს უახლოვდება. 1 დოლარის ფასი სავალუტო პუნქტებში უკვე 2 ლარსა და 46 თეთრს აღწევს. მაჩვენებლები გაცილებით მაღალია კომერციულ ბანკებში. გაუფასურების ტენდენცია გრძელდება ევროსთან მიმართებაშიც. ივნისის შემდეგ ანუ მას მერე რაც შედარებით გამყარებული ვალუტის კურსის ხელახლა დაცემა დაიწყო ეროვნული ბანკის დღევანდელი მონაცემი ყველაზე მაღალია. მაკროეკონომიკური პარამეტრებიდან გამომდინარე უახლოეს პერიოდში ლარის დასტაბილურებას ელის ფინანსთა მინისტრე, რომელიც ოპონენტებს თხოვს ცრუმოლოდინების შექმნა შეწყვიტონ. Курсის თითქმის ყოველდღიურად დაცემის ტენდენცია სპეციალისტები რამდენიმე მიზესთან ერთად საგარეო ფაქტორსაც უკავშირებენ. რატი ხვისტანი მუშაობს თემაზე მას პირდაპირ ეთერში ჩავთავთ რატი გისმენთ. 20-ზე ამი დასრულებულია, ხვალამდე გემშვიდობებით.